2020 წლის საპარლამენტო არჩევნებით ქართული ოცნების დემოკრატიასთან თაფლობის თვე დასრულდა. ახლა უკვე არავის შერჩა ილუზია იმ მართველ ძალაზე, რომელსაც 8 წლის წინ ქვეყნის სადავეები ჩავაბარეთ. ივანიშვილი არც საერთაშორისო პარტნიორებს ეკეკლუცება, არც ოპოზიციასთან კონსენსუსის მიღწევაზე ოცნებობს. ასეთია საქართველო 2020, რომელიც ჩვენი ქვეყნის მმართველობის უფრო ძველ, უარეს მოდელს ასახავს. მისი ანალოგი დროების აღმასრულებელმა პროდიუსერმა მათე კირვალიძემ შორეულ ერიტრეაში იპოვა და თქვენთვის შემდეგი საავტორო სვეტი მოამზადა, რომელსაც ოლიგარქის ზღაპარი დაარქვა. ეს სულოშებიანი 74 წლის კაცი თითქმის 30 წელია ერიტრეას პრეზიდენტია. სოფლიოში ერთ-ერთი უღარიბესი ქვეყნის კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტს პარლამენტი 5 წლის ვადით ირჩევს. მაგრამ ამ ქვეყნისთვის სახელმწიფოს ისტორიაში ისე მოხდა, რომ 1997 წლის პარლამენტი დღემდე ფუნქციონირებს. ბოლო არჩევნები 2001 წლის დეკემბერში უნდა გამართულიყო. თუმცა ამ დრომდე გაურკვეველი ვადით არის გადადებული და პატივცემულ ისეია საფერვეტი ერთპარტიული პარლამენტით ისე მართავს ერიტრეას, როგორც უნდა. ივანიშვილის ერთპარტიული პარლამენტის 90 წევრიდან ალბათ ბევრმა არ იცის მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე ერიტრეა სად მდებარეობს. მის დედაქალაქს, რომ ასმერა ჰქვია, ალბათ გეოგრაფიის კარგი მცოდნეს გარდა არავის ეცოდინება. ერიტრეას ერთპარტიულ პარლამენტს ოფიციალური ვებგვერდი არ აქვს. მისამართი კი ბევრი ძებნის შემდეგ ასეთი დავადგინე: PO Box 1081. შემდეგ ისიც დავადგინე, რომ პარლამენტი ეგრეთ წოდებულ სამთავრობო კვარტალში მდებარეობს, რომელიც დიდი ღობით არის გარშემორტყმული. ერიტრეას ერთპარტიული პარლამენტისგან განსხვავებით, საქართველოს პარლამენტს ოფიციალური ვებგვერდიც აქვს და მისამართიც: თბილისი, რუსთაველის 8. ერიტრეას დედაქალაქში ალბათ ეს მისამართი არავინ იცის. არც ის ისეა, რომ სულ რაღაც ერთი წლის წინ, როდესაც ივანიშვილმა პროპორციული სისტემის გამო ყველა გადააგდო, ეს შენობა კინის კედლის ალყაში იყო. მახსოვს მაშინ ერთ-ერთ პოსტში ივანიშვილის მიერ აღმართული რკინის კედელი ბერლინის კედელს შევადარე. კედლის ნარჩენი აქაც დგას და ბერლინში. იქ იმისთვის, რომ გერმანელმა ხალხმა განსაკუთრებით კი ახალგაზრდა თაობა მიცოდეს, თურისი სიმბოლო იყო ის კედელი. აქ არგონია ამ დანიშნულებით იდგეს. ეს ივანიშვილის თავდაცვითის ზღუდია. ამ რკინის კედლითან თუნდაც ფარგდით, ოლიგარქი თავს ოპოზიციისგან კი არა, განსხვავებული აზრისგან და ხალხისგან იცავს. ხალხი და განსხვავებული აზრი მისთვის ყველაზე დიდ საფრთხეს წარმოადგენს. ბერლინზე დიდი გერმანელი დრამატურგი ბერტოლდ ბრეხტი გამახსენდა. თეატრის რეფორმატორს ჩვენ დიდწილად მისი კავკასიური ცარცის წრიდან ვიცნობთ. სამდივნოები გაჭედილია! ჩინოვნიკები ღამისარის ქუჩაში დასხდნენ. თავადების უფრას უსხედან, ჩვენს კაცებს კი სისხლის საღურელად ერეკებიან, ვინც თვლა არ იცის ოთხამდე კარგად რვა კერცა ხალაპას. ბრეხტევა კავკასიური ცარცის წრე 1945 წელს დაწერა. ბერლინის კედლის აშენებამდე კიდევ 16 წელი იყო დარჩენილი. თუმცა ბრეხტი მხოლოდ კავკასიური ცარცის წრე არ არის. Ostberlin, 17 juni 53. მის ბიოგრაფიაში არის ერთი დღემდე უხერხული დღე. 1953 წლის 17 ივნისს მასობრივი გაფიცებისას მან ფაქტობრივად ხარი დაუჭირა მართო სოციალისტურ ხელისუფლებას და მთავრობის მეთაურისადმი მიწერ წელში ირონიული კითხვა დასვა. ხალხმა მთავრობის ნდობა დაკარგა და ამ ნდობის დაბრუნებას მთავრობა მხოლოდ გაორმაგებული მუშაობით შეძლებს. უფრო მარტივი ხომ არ იქნებოდა, მთავრობამ დაითხოვოს ხალხი და ახალი აირჩიოს. ამ ფრაზიდან 67 წელი გავიდა. ჩვენთვის კი ეს სიტყვები როგორც არადროს ახობელი და აქტუალურია. ხალხის უმრავლესობამ დაკარგა ივანიშვილის მთავრობის ნდობა. ივანიშვილმა კი კარგახანია დაკარგა მისთვის საამაყო ჭარბი ნდობა, რომლის გამოც ლამის იყო სახლში მისი სურათის დაკიდება გთხოვა. ნდობის დასაბრუნებლად გაორმაგებულად კი არა, საერთოდ არ იშრომა და მარტივ გამოსავალს მიაგნო. ხალხი დაითხოვა და ახალი აირჩია.
ამ ქვეყანის პატრონმა მოახერხა და 8 წლიანი მართლობისას ხალხი დაითხოვა მთავრობიდან, მერიიდან, სასამართლოდან, პროკურატურიდან, ყველა სახელისუფლებო ინსტიტუტიდან. ამბობენ, რომ ეკლესიიდანაც კი. სულ ბოლოს კი 31 ოქტომბრის სპეცოპერაციით მან ხალხიც დაითხოვა. მოახერხა ის, რაც არავის მოუხერხებია. მრავალპარტიული არჩევნების შედეგად ერთპარტიული პარლამენტი დააკომპლექტა. აი ისეთი, როგორიც აქედან 3000 კილომეტრშია. ვინც ვერ ითმეთ და ვერ იაზებთ, როგორ იქნება რამდენიმე დღეში ბოლომდე გაფორმებული ივანიშვილის ერთპარტიული პარლამენტი, იმ წარსულში გამოგზაურებთ, რომელიც შესაძლოა ჩვენი მომავალი გახდეს, სადაც დეპუტატებად დანიშნული ხალხი ჰოი საოცრებავ, ერთმად იღებს გადაწყვეტილებას და ბელას ხბოს აღტკინებით უკრავს ტაშს. საბჭოთა არქივს 2021 აწერია, არ მოგეჩვენათ. ეს ხომ ჩვენი ყველას ერთად მომავალია უძრაობის 80-იანებიდან. Прошу подать временное удостоверение. Прошу отпустить. Кто против? Нет. Кто воздержался? Нет таких. Принимается единогласно. Здесь никогда не затихал вечный праздник жизни. Ар могочунат, эсис удроობის ხანა, როდესაც ქართული საბჭოთა ლეგენდის მიხედვით, ქართველები ყველაზე კარგად ცხოვრობდნენ. რეალურად კი იმპერიის დედაქალაქიდან ჩამოსულთათვის ცეკვავდით და ვღეროდით. როგორც ერთი დიდი ცეკვისა და სიმღერის ანსამბლი. ესის უძრაობა, სადაც ხთამიც მოსულა და შაბაშიც. შაბაში ისანში ერთპარტიული პარლამენტის წინასწარ გამოწერილი შედეგებით და ცენტრის განმარტება. მუსიკანტებისთვის შაბაში რომ არ მიგიციათ ცხოვრებაში, იმიტომ აგებთ ამ ქვეყანაში ყველა დონის არჩევნებს, ან სად უნდა მიგეცათ. ასე გაგრძელდა ქართული საბჭოთა ლეგენდა, რომ კარგად ცხოვრობდით და თუ გამარჯვება უძრაობაში წინსვლა, მაშინ რაღაც ეჭით იმერთ კაცს და ვინ ერჩის. მინდა ხალხი უბრალო ხალხი, რომელსაც არა უთხრა ივანიშვილს 31 ოქტომბერს. მაგრამ ერიტრეას ღარბი მოსახლეობასავით გაღარიბებული ხალხი ყოველდღიურ საშოვარზეა გადაგებული. ამასობაში კი ამ ხალხის არჩეული ოპოზიცია პარლამენტში ჯერჯერობით არ შედის. ბოიკოტის თამასაა, რომელიც ოპოზიციამ საკუთართვას დაუწესა. და ახლა ძალიანაც რომ უნდოდეს ვინმეს, უკან დასახევი გზა უბრალოდ არ არსებობს. ოპოზიცია ამბობს, რომ ამ ბოიკოტით ახალ ისტორიას წერს. მაგრამ ივანიშვილის მოლაპარაკე თავები ღიად და მინიშნებით გამუდმებით იმეორებენ, რომ ვიღაცა შევა. ანუ ივანიშვილი მაინც იყიდის? ანუ ვინმე ოპოზიციონერ ივანიშვილის ქაროსლაში ლამაზად დადის და ვაჭრობს? გაიყიდება და ერთპარტიული პარლამენტის შირმა ლეგვის ფოთოლი იქნება? ოლიგარქის სცენარის მონაწილე არ მხოლოდ საკუთარ, ამ ქვეყნის დემოკრატიული განვითარების პერსპექტივასაც დაანგრევს. 2012-ში რომ შუა გაკრიფ, ახლა სულ გაკრებს და მერი ადგილობრივისთვის თუ არა 2024-ის მოემზადეთ. ან ერიტრეასავით უვადოდ გადადებული არჩევნების ახალ თარიღს დაელოდეთ. ეკოფაკი გამბედაობა ოპოზიციას, რომ ერთად ან ინდივიდუალურად ხასავით არ გაიყიდოს. ახალ ერთპარტიულ პარლამენტში ხმის მიცემის პულზე ორი ფერი, წვანე და წითელი, საჭირო აღარ იქნება. დეპუტატებს უხერხულობას მოიხსნებათ, ფერები აღარ აერევათ და ხმის მიცემის პულზე ერთი წვანე ფერი საკმარისი იქნება. ამასობაში კი კიდევ ერთი თაობა გაიზრდება ლეგენდით, რომ როდესაც კარგად ცხოვრობდით, ქართველი ჯარისკაცები რუსი გენერლის სოლებთან კოტრიალობდნენ. მერე რა რომ სტროიბაში ბლოკს აწყობდნენ, ხლებარესკაში პუშ ჭრიდნენ, ან კუხნაში კარტოფილს თლიდნენ. ლეგენდა იმისთვის არის ლეგენდა, რომ არარსებულის გჯეროდეს. ამ თაობამ შესაძლოა კარგი ინგლისურიც იცოდეს, მაგრამ აზროვნებით ისევ რუსის გენერლის სოლის საცოლების ქვეშ იყოს. ევროპა ხომ მხოლოდ შოპინგი, დუომოზე და პარიზში გადაღებული ერთი სამახსოვრო ფოტო და ბერლინში იმ კედლის სიახლოვეს მდებარე ღამის კლუბში გულაობაა. ამასობაში კი მერი კალადის ძვირადღირებულ ვაკეში დიდი ბანერი გვამცნეს, რომ თურქმენეთის მუდმივ ნეიტრალიტეტს 25 წელი შეუსრულდა. ვულოცავთ თურქმენ ხალხს. თურქმენეთის ნეიტრალიტეტის მისი არჩევანია თურქმენბაშის ოქროს ძეგლის აშხაბადის ცენტრში და ყველაფრის მცოდნე მუდმივი პრეზიდენტი. მაგრამ ჩვენ რა შუაში ვართ? ნატოსკენ აღარ ვისწრაფით? თუ გშურს თურქმენი ხალხის ნეიტრალიტეტის და ბევრი ქართველის გახმოვანებულ ძველ რუსულ იდეას, რომ საქართველო ნეიტრალური ქვეყანა უნდა იყოს, ამ ფორმით ვაპარებთ საზოგადოებას. პრინციპში თუ ერთპარტიულ არჩევანის გარეშე დარჩენილ ერიტრეას დავეწიეთ,
ფურკამენე თმარა დაგუშავა. იქნებ ეს არის ივანიშვილის 69 ზღაპრის დასასრული. Тут ты скажешь.